ფილტრი შეცვალე? განეშნა შალვოვიჩ, ვაზდუშნიც და ტოპლივნიც. ო, შემცეს დილიდან. ო, ჯოტია! რა ჯოტია შენ ჩემა, დრუპი ვარ. შენი გამხმოვანებელი გამოყალებდი? ხალხი მარტო მსოფლიო ჩემპიონატს რო უყურებს და შტანგაგოლიორი ჯოტია მანია რო კინოსახლში გადის და 22-დან 30 ივნისამდე მარტო სეანსები დარჩენილი. არ უნდა უთხრა? ვისა? ვის და ხალხს? ჩაჯდნენ ძმაო სახლებში უყურებენ ფეხბურთელს და ჭამენ ჩიფსებს. ბიჭო, ბოლო შანსი აქვთ რომ კინოსახლში შტანგაგოლი ორი ნახოთ. რა დროს კაბო ვერდე ჰაიტის ყურება და ჩიფსების ჭამაა შენ ჩემ. კარგი რა ჯოტია რა. მესი რო იმ ბანძ ჩიფსებს ჭამს ვითომ რა ყლეა? აჰა, კიდე ჯოტიას მეძახის, ყლეა ეს თო? ბიჭო, მაგარი გამოვიდა ჩვენი გახმოვანებული რა, იჯვამს ხალხი სიცილით. რეგიტრონი რო დალი მომისმინე შენ აქეთ. ვინმემ რომ მისაყვედუროს, არ ვიცოდი მარტო 30 ივნისამდე თუ გადიოდა შტანგაგოლი ორი და რატომ არ გააბაზრეო? შენ მოგიტყანავ კარგი სტრაქს რა. ეს ყლე ნახე. ჯოტია იყო?